გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს სამშაბათია ჩემთან და ისევ ბებისიტორი ვარ, მაგრამ არ მოგაწყენთ თავს ჩემი ბებისიტორობით. თან აი ამას არ მინდაო უკვე ვიდეოში ვიყავ, იმიტომ რომ სულ იმაზე მეჩხუბებიან, ქართული რატო არ იციე, ქართული რატო არ იციო და აი ამ მიზეზით აი აღარ იქნება ვიდეოში. What the? წამო რაღაცა გავაფუჭოთ რა. აი after you my love. Go ahead. აი ესეთი ჭკვიანი გახლავთ აი მეგობრებო. დავიდეთ. ჩავაბარეთ ბავშვი. ბებოს ხوار თავისუფლები შეგვიძლია რამე გავაკეთოთ, რა უნდა გავაკეთოთ ახლა? გაგანია ნაშოთებს, სწავლობითებს აი და რაღაცებს გეცავთ. ჩვენ დღე ვიყავი ბებისიტორი, ახლა ბავშვი დედაჩემს დაუტოვე. გამოვედი ცოტა ავით ემზავებ ხო? იმედი მაქვს. ვიცი და შეიძლება დაიღალეთ ამ თემზაობით, მაგრამ მე მისწორდება და ამას ვაკეთებ და დავქნა. მოკლედ, მივდივართ ახალ ტბაზე. ნახოთ რა შედეგს დავდებ. თან ვისაუბროთ რაღაცეებზე რა. დავით. არ ვიცი სად მივდივარ, მაგრამ ჯერჯერობით მივდივარ. არცხენა მხარეს პატარა მდინარე მოყვება, პატარა არა, მე მგონი ვიზუსად ვიცი რა მდინარეცა. არა, არ დავიჩემებ. სიჩქარე 35, საინტერესოა, საინტერესო. ესეთი ადგილები გამოვიარე მეგობრებო, თავი სოფელში მეგონა, მოდი განახებ სანამ ჩანს კიდე. აი ესე გამოიყურება აქაურობა. იმენა აბაშაში ჩამოვედი. ჭალები, სოფლები, მოკლედ ეგეთი რაღაცები გამოვიარე. ვიცი ხა თქვენ ამდენად ხედავთ, მაგრამ საინტერესო ადგილია, იმედია ტბაც კარგი იქნება, თან ტბას რევიუ არა აქვს ალბათ. არ უნდა გაბაზრება. ნახოთ, ნახოთ რა იქნება. ნახევარი საათია მოვდივარ. ეს ის მომენტია, როცა უნდა გაიხედო. გამოიხედო. და ბომ! გადახვიდე. გულწრფელად რო გითხათ მეგობრებო, საერთოდ არ მომწონს ეს ადგილი, რადგან ახლოში ყველგან ძალიან დიდი ბალახებია. არ ვიცი რა თევზი შეიძლება აქ იყოს, მაგრამ რა ჩვენი რა მიდის, მოდი ვცადოთ. Ну აი ხედავთ. Су ბალახებია ახლოში. აქ სათევზაო დამოვედი ახლა ამ ანკესის გაშლა დაკესვისთვის არა. და ეგ ტეხავს რა. სურათებიც არ იყო რომ ენახა რა. მაგრამ ეგ არაფერი. მოდი აი აქ ჩაუშდეთ, ნახოთ აბა რა თევზი მოდის. იმედი ამდენი ტყვილა არ ვიარებ, ხედავ ხალხი მოდის ანკესებით და ნახოთ, ნახოთ რა შედეგი დასრულდება ჩვენი პატარა თევზაობა. წავიდა. ანკესი მზად არის. ხოძია ჩვენი ჩულებრივი სამე საფუარა, ცოტა ქარია. დავი რამო, დავი. მეგობრებო, ჩემ და გასაკვირვა, გასაკვირად ძალიან ძალიან დიდი თევზი მოძრაობს, ზევი დახტუნავენ, ასე რომ ანკესი უნდა შევცვალო. აუნდა ვიღო ჰევი, ცოტა
წვრილი ძუით და უყენ ბაყაყი და ვეცადო ასე დაჭერა, რადგან ხედავრო თევზი ზევით ამოდის. დავი, ჩემი ტაქტიკა როგორ გაამართლებს, არ ვიცი. მოკლედ დაუყენეთ აი ესეთ პატარა ბაყაყს და ვეცდები დავიჭიროთ ამით. წამო. არ ვიცი მეგობრებო, ხედავთ თუ არა თქვენ, აი ხა ჩემ წინ იქ თევზი ნახეთ რა აგრესიულია, იმინა ზევით ამოდის, მაგრამ ანკეს არ ეკარება საერთოდ. მოკლედ მეგობრებო, ვერაფერი ვერ დავიჭირე სათევზაო წვილა დავხარჯე დრო, მაგრამ სამაგიეროდ ბებისიტორობაც არ მომიწია. მე დაიკო, დავბრუნდი ტაქსი. ხო აიკო. ხო ბები. ნოა. აია, იასნა მისი გარშოკით მოძრაობს და რამეა, ბა რა. კეფო.